начальник департамента спорта, потому что отдельно департамент спорта. Международные отношения и евроинтеграция. Олимпиада, суперкубок по футболу, и профессиональный спорт, и плюс и массовый спорт. Мы сделали два таких пробега вместе с компанией. Много, вы знаете, международных соревнований, 42 километра. Принять участие, если с нашей стороны тоже был ключ. Ну вот мы буквально уже начали проект. Չեն տանի փոփեվը դա Թուրքմենիստանից Էլչի ռոմոլտանից գայմարտա սամուշաո շեխոդրա ասի խոգացնոմիտի սախի շեխոդրա իմիս գաթվալիսինებით რო Թուրքմենեցակ ძალიან კარგი ურთიერთობა საქართველოსთან და ჩვენ ვწtildeობთ ეს ურთიერთობები გავაღმავთ ყველა ქვეყანასთან ბატონი ელჩინის მობძანება არ იყო გასაკვირი. ჩვენ დავგეგმეთ, რომ ორგანიზება გაუწიოთ სხვადასხვა მასობრივი სპორტის განვითარებაში ერთობლივი პროექტების განხორციელებას. დავგეგმეთ ველოგარბენა აპრილის თვეში, აგრეთვე სხვადასხვა სახის სპორტული თუ ახალგაზრდული ღონისძიებებში ჩვენი ქვეყნის წარმომადგენლების ჩართვა. ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს სტუმრებს გამოჩენილი ინტერესისთვის და მე ვიმედოვნებ ეს ურთიერთობა ალბათ გამოიღებს არ ყოველ შედეგს ჩვენი ქვეყნებისთვის.